სახელმწიფო საქართველოში დაბრუნებულ მიგრანტებს რეინტეგრაციის რა შესაძლებლობა რჩებათ მათ. ერთი წელია ქვეყანაში მოქმედებს სპეციალური პროგრამა სამშობლოში დაბრუნებულთა დასახმარებლად. შარშან 165-მა პირმა ისარგებლა სხვადასხვა მომსახურებით. წელს პროგრამაში აჭარაც ერთვება. Გრძელი რიგი შადიმან გაბისონიას ტრაფიკების ობიექტთან დგას. Მის მიერ მომზადებულმა შაურმა სამეგრელოში პოპულარობა მალევე მოიპოვა. Რუსეთიდან დეპორტირებულმა მიკრობიზნესი სახელმწიფოს დახმარებით წამოიწყო. Ის დევნილთა და განსახლების სამინისტროს მიგრანტთა რეინტეგრაციის პროგრამის ერთ-ერთი მონაწილეა. მეთავე რუსეთში და ეს დეპორტი გამიკეთეს, წამოვიდი აქეთ საქართველოში, დამაფინანსეს, გამიკეთეს 3000 ლარამდე დახმარება. Да, авацко микробизнес. საკუთარი ბიზნესის წამოწყება პროგრამით აჭარაში მცხოვრებ მიგრანტებსაც შეუძლიათ, თუმცა მათი ქვეყანაში დაბრუნების ვადა ერთ წელს არ უნდა აღემატებოდეს, უცხოეთში ყოფნისა და მუშაობის ხანდაზმულობა კი პირიქით 12 თვეზე ნაკლები არ უნდა იყოს. როცა საზღვარი იკვეთება, ხდება შესაბამისი აღნიშვნა, როგორც გასვლის, ასევე შემოსვლის დროს და ჩვენთვის ეს არის მტკიცებულება იმისა, რომ ადამიანი მოქალაქე ჩვენი ბენეფიციარია და შესაძლებელია მისი პროგრამაში ჩართვა. გასულ წელს ისარგებლა 165 ბენეფიციარმა, ჩვენ გვაქვს წარმატებული მაგალითები, თუ როგორ გაიჩინეს შემოსავლის წყარო ამ პროგრამის მხარდაჭერით.